ერთი წამით, ერთი წამით. ერთს მე ვიტყვი, კაი? ძვირფასო სტუმრებო. ქალბატონებო და ბატონებო. დეიდებო, ბიძიებო და დალი მამიდა. დიდი სიხარულით და ამავდროულად უდიდესი გულის ტკივილით მინდა გამცნოთ და გახაროთ, რომ დასანახად ვერ გინდათ ვერც ერთს. არა, მამა, სამწუხაროდ არ ხუმრობ. აი ამ ქალის მკერდზე და აი ამ სუფრაზე იმდენი ფულია დახარჯული, რამდენიც ქუჩაში მდგარ ყველა გაყინულ მათხოვარს ერთად ეყოფოდა. ვიცი, პათეტიკურად ჟღერს, მაგრამ ეგრეა. ეგრეა და უნდა ითქვას. არც თქვენ და არც მე არ ვაკეთებთ არაფერს. მარტო სადღეგრძელოთი ვლოცავთ სამშობლოს, Facebook-ზე ვაშიარებთ გაყინული ადამიანების ფოტოებს. ყველა მეზიზღებით ერთდროულად. აი, ერთი თქვენ არ მეზიზღებით დალი მამიდა. თქვენ უბრალოდ გულს მირებთ.